Ფოთის საკრებულოს წევრმა ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან ანა ჯოჯუამ ფოთის სანაპიროზე შექმნილ მდგომარეობასთან დაკავშირებით განცხადება გაავრცელა და ადგილობრივი მერია ნაპირ სამაგრის სამუშაოების ზედაპირულ წარმოებაში დაადანაშაულა. მისი თქმით, მათი მხრიდან არაერთი გაფრთხილების მიუხედავად ადგილობრივი ხელისუფლება არასათანადო ყურადღებას აქცევს აღნიშნულ საკითხს, რამაც ნგრევა და ზარალი მაქსიმალურად გაზარდა. Ზუსტად რამდენიმე თვის წინ გავაკეთეთ განცხადება არსებულ პრობლემასთან დაკავშირებით, კერძოდ შეეხებოდა კაჩის კარგად ჩანს, თუ როგორი განადგურებულია ფოთის სანაპირო ზოლი, კუნძულის უბნი სანაპირო ზოლი. მოუწოდეთ ადგილობრივ მართველობას, რომ მოეგვარებინათ ეს პრობლემა, ვინაიდან ზედაპირული შეკეთება არნიშნავდა პრობლემის მოგვარებას და მივიღეთ ის ფატალური შედეგი, რაც მივიღეთ. მესმის, რომ შეიძლება გაიმართონ თავი, რომ სტიქიას წინ ვერ აღუდგება, მაგრამ ავარი პრობლემა, ძირითადი პრობლემის არც ის არის, რომ უნდა ჩატარდეს სარეაბილიტაციო სამუშაოებები, გამაგრება უნდა ჩაუტარდეს სანაპიროს და არ უნდა იყოს სანაპირო ზედაპირულად შეკეთებული. ემუქრება სანაპიროს მთლიანი მოწყვეტა, ემუქრება სასაფლაოებს წალეკვა, ესე ვთქვათ. არანაირ რეაგირება არ არის იმისა და არ საუბრობენ, როდის დაიწყებენ ნაპირ სამაგრის სამუშაოების ჩატარებას. მოუწოდებ საკრებულოს თავმჯდომარეს და ქალაქის მერს მიიღონ მაქსიმალური ზომები და ქალაქს დაუბრუნონ სანაპირო ზოლი და გააკეთონ ყველაფერი საიმისოდ, რომ ზღვის სეზონს შეხვდეს ფოთელები მომზადებულად, რადგან ეს არის ქალაქის სირცხვილე, მართლობის სირცხვილე, როდესაც ფოთელები დადიან ქალაქგარეთ საიმისოდ, რომ დაისვენონ ზღვაზე. საპასუხოდ განცხადება გაავრცელა ფოთის მერიამაც. ქალაქ ფოთის მუნიციპალიტეტმა სტიქიის დაწყებისთანავე დაიწყო მყისიერი რეაგირება იმის გამო, რომ წყალსარ მიაღწია სანაპიროსთან ახლოს მდებარე მოსახლეობამდე და სასაფლაომდე. მუნიციპალიტეტი მთელი ხამის განმავლობაში ახორციელებდა დამცავი ბარიერების მოწყობას. უკვე დაწყებულია ზარალის შეფასება და საქართველოს მთავრობის მხარდაჭერით მაქსიმალურად მჭიდრო ვადებში განხორციელდება შესაბამისი სამუშაოებიც, ნათქვამია განცხადებაში.